მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო, აი ეს ულამაზესი და ძალიან საინტერესო ტარო. ასეთ თემაზე, როცა აღარც საყვარელი ყავთ და აღარც ქმარი. თქვენი მდგომარეობა, ნახოთ, რა გელოდებათ, რა წავიდა წარსულში, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა და ასე შემდეგ, რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე? Ნახოთ, როგორ ხედავთ ტარო. Როცა არც საყვარელი ყავთ და არც ქმარი. Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Სალვადორ დალის ტარო, ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Თქვენ ცხოვრებაში მამაკაცი იყო როგორც მბრძანებელი. Როგორც მბრძანებელი, რომელიც საკუთარ თავში იყო ძალიან დარწმუნებული და ის ფიქრობდა, რომ როგორც მინდა, ისე უნდა იყოს. Თქვენს დამორჩილებასაც ცდილობდა, მაგრამ უბრალოდ თქვენთან არ გაუვიდა. თქვენ საკმაოდ მძლავრად შეებრძოლეთ ამ პიროვნებას. Ეს პიროვნება კი ჩანს ასეთნაირად ნაბიჯს ძგავს წინ, ერთ ნაბიჯს და ოთხ-ხუთ ნაბიჯს უკან. Ანუ რას ნიშნავს ეს? Ამ პიროვნებამ ვერ გაიმარჯვა თქვენზე და დაიხია უკან. ნახეთ შემოკარგო, ეს პიროვნება ბევრს კარგავს. ბევრს კარგავს ძალიან. Აბა ნახოთ, თქვენ და ეს პიროვნება როგორ ჩანხართ? Ეს პიროვნება როგორც ოჯახის კაცი ისე ჩანს. Სავარაუდოდ ეს იყო თქვენი ყოფილი მეუღლე. გრძნობები აღარ არის. გრძნობები გაიპარა სადღაც. თანაც იცით როგორ ძალიან რაღაცა ზეგავლენების ქვეშ მოექცა თქვენი გრძნობები, თქვენი ურთიერთობა. Მოდით ნახოთ, ვინ შეუშალა ხელი ამ თქვენს ურთიერთობას? ვინ ჩაერია ამ ურთიერთობაში? ხო შეიძლება ვიღაცები ჩაერივნენ ან შეშურდათ თქვენი კარგად ყოფნა? ნახოთ როგორ ჩანხართ აბა. წყალქვეშა დინებები, ანუ ხო? ნახოთ. თქვენთვის იშლება სალვადორ დალის ტარო. ორი ტუზი ამოვიდა. ორი. ურთიერთ გამომრიცხავი ხასიათის ორი ტუზი. ნახეთ. ერთი ბედნიერი ცხოვრება და მეორე მარცხი. სამწუხაროდ ამ ურთიერთობაში, ვინაიდან და რადგანაც სიყვარული არ იყო ძლავრი და ძლიერი, გაიმარჯვა მეორე ტუზმა. ემოციური გარღვევა, ნერვიულობა, ზურგში დანიშჩაცემა, ღალატი, ჭორაობა, შური, ღვარძლი, შურისძიება და ასე შემდეგ. მოკლედ, ვინმეს თუ თქვენს მიმართ ჰქონდა რამე აი ესეთი შურისძიება ან სამაგიეროს გადახდა, ან რა ვიცი რა, ნუ რაღაცა ცუდი რაღაცების გაკეთება ვისაც უნდოდა, შეიძლება ითქვას, აი ამ თქვენი ამბით კარგად გამოძღნენ, კარგად დანაყრდნენ ამ თქვენი თქვენს ოჯახში დატრიალებული სეირებით. ვნახოთ აბა რა მოგიტანათ თქვენ აი ამ დაშორებამ, თუ აი ამ ძიმე მდგომარეობამ. ჯერ დაშორებული არ ჩანხართ, ყოველ შემთხვევაში არ ამოსულა კარტი. ამ ძიმე მდგომარეობამ რა მოგიტანათ თქვენ? აქ ჩანს ძალიან მძლავრი რყევები ოჯახის შიგნით. აი ნახეთ, ოჯახის კაცი ამოვიდა, თქვენი პარტნიორი, და სიყვარული აღარ არის. ნახეთ, სიყვარული აღარ არის. რა მოგიტანათ თქვენ აი ამ ამბავმა? როგორ ჩანხართ ემოციურად? ნახოთ, რა მოგიტანათ ამ ამბავმა. ამ ამბავმა მოიტანეს, რომ კაცი თქვენგან წავიდა. ეს ადამიანი თქვენგან გავიდა, ვინაიდან თქვენ ვერ დაგიმორჩილათ. ეს პიროვნება იყო ნამდვილი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ენერგო ვამპირი. თქვენ აღარ მიეცით მას საშუალება, რომ თქვენგან წაეძღლისა ენერგია და ის წავიდა. წავიდა, ნუ სხვა ქალთან, მაგრამ აბა ნახოთ, თუ არის მის ცხოვრებაში სხვა ქალი,
Nahot, mai zămai zupasi hasiatis arcians, da, me meci obarom, mischorbași schvaihos. Abav nahot. Nahot, tu chans echlas schvakali mischorbași. Schvakali. Ara, schvakali arcians, isev tkven chanhart, tkven armoid ginet, tkven chanhart, rogorts, icitrari, titus nakolovane bazganici, se adamiani, tkven tan mimartebaši, rom tkven verdagi morčilat. Titus iskuznops, un damarcta amurtier tobaši, desmit, raka za ukma opile baus. Es adamiani, avida, da shvate shoris, armateba uchans mas aruici, raka za sakmianobaši. Sakmeši uchans armateba. Tavis sakmeši, es adamiani, lideri. Argat esmis tavisi, argi specialistia tavisi sakmis. Magram rače eheba kaltan urtiertobas, soltan urtiertobashi, nu aiesetia. Aseti despotia, autaneli khasiatis. Tkven tsaranaklebi, rogorc imperatori kali, ise dakhvdit, amaqi. Amaqi da, icit ra ari misi gamoxtumebi, misi laparaki ar mogtsondat. Ris gamoc tkven dausvit sagitkhi. Rom davshordet ertmanets. Es pironeba ak chans, ai eset avantqopurat, ak chans misi psikhologiuri avantqopoba, anu psikhiuri, nu me ar vitsakhiro ekhla sheshlilia da gizhi, magram nervul emotsiuri mdgomareoba chans misi sulis. Esmit is etsada ragatsas, magram ai amtsdashi man tavari perspektiva gaushva khelidan es perspektiva iqo. Ojachi romelit tauze daingra. Aiese, șesoma daușa. Ehlav nahot, zane dididro davik avet, ce nam, tkvens opil meugleze, ehlav nahot, esegi saubarugo xraze. Roca arts meugle kautta arts aparele. Tkvenhart aies kalbatoni, imperatori kali. Imperatori kali, romelzac arts karizmaglia, arts charmiaglia. Sakmianic hart. Energiul îți scart, argi cali scart, pune bici diplomati uriți. Măcret, argi cali scart, cu unde? Iți trăris, meugulis mere, șeili bai tva srom, tot aptchili scart. Șeili bai să guarele scăvdet, arbiți abam nahotetit. Cu unde scovre băși, schva mama cati tuchans. Schva mama cati tuchans, cu unde scovre băși. Erti. Sva mama katsi, ki baton, aramarto mama katsi, mama katsebi. Mama katsebi chanan, akedan ert-erti aris qvelaze ertguli, romelits dghemde moqvebat. Danarcheni ki, nu danarchentan urtiertoba chota ariqos khalkhis mitkma motkma gamoiqvia da tkenze daiqes saubari da ase shemdeg, magram samqaro tkentan akhlos dgas. Ai isesi situatsia, rots adamiani ragatsa ჭაობში ჩავა რაღაც ისეთი გარკვეული ცხოვრებისეული სიტუაციების გამო ჭაობში აღმოჩნდება და ამოდის ამ ჭაობიდან ისე რომ სუფთა გესმით ჩამოიფერთხავს ანსასმელს და всё მისი სული გადარჩება თქვენ ხართ აი ეს ადამიანი თქვენ უყვართ აი ამ ერთ-ერთ პიროვნებას ერთ-ერთ მამაკაც რომელიც ერთგულად შემოგჩათ თქვენ ეს არის თასების მეფე Ai ac gvertit dragi ghenept, am pirovne bastat, ganvapcot echla. Vinaris es. Vinaris es, da raur tiertoba gaut mastan. An raur tiertoba kondat mastan. Abam nahot. Saubaria kalbat onze, romilsac echla amet abze arts kmari avza arts aparelif nahot. Raur tiertoba kondat, tken am pirovne bastan nahot. Ეს პიროვნება თქვენ გაგვერდებათ, ნახეთ. თქვენ გაგვერდებათ და სხვათაშორის თავს ბედნიერად ვერ გრძნობს, იმიტომ რომ მას უყვარხართ და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის სამხრივი სიყვარული. თქვენ ისე არ გეყვართ ეს პიროვნება სიმართლე რომ ვთქვათ. თქვენ ისე არ გეყვართ, როგორც მას უყვარხართ. მას სიცოცხლეზე მეტად უყვარხართ. თქვენი მხრიდან არის აი ამ სიყვარულის მერვედი. Რაც იმას უყვარხართ, იმისი მერვედია ფაქტიურად. Აი ესეთი სიტუაცია აქ. Ну, აი ამ ურთიერთობას არ აქვს პერსპექტივა, რა თქმა უნდა, თქვენ ხედავთ. Რაც შეეხება
ხო, ხალხის მითქმა მოთქმას, ნუ ასე თუ ისე წყნარდება ხალხი, დაწყნარებულია უკვე და თქვენი სვლა ჩანს აქ სინათლისკენ. Აი როგორც გვირაბის ბოლოს რო სინათლე რო გამოჩნდება, თქვენ ცხოვრებაში უკვე ჭაობიდან ამოსვლა ჩანს და გვირაბიდან გამოსვლა ჩანს, ასე სინათლეზე. Რაღაცა ნათელისკენ მიდიხართ, რაღაცა არ ვიცი შემოქმედებითად ხართ და დაკავებული, საქმით ხართ დაკავებული, ნახოთაბა. Ესე იგი ტარო იშლება ქალბატონისთვის, რომელსაც არც მეუღლე ყავს და არც აყვარელი. Ხო, აქ ჩანს, ნახეთ ესეთი სიტუაცია, ისევ და ისევ პიროვნება ჩანს, რომელიც თქვენზე დარდობს, თქვენზე ნერვიულობს, მაგრამ თქვენ ხართ ძალიან ისეთი თავაღებული, ძალიან ამაყი და რომ არავის აუშვებთ თქვენს ცხოვრებაში. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ იკვებებით ამ ადამიანის ენერგიით, როგორც ენერგო ვამპირი, აი ისე, მაგრამ ეს ჩვეულებრივად ხდება გაუცნობიერებლად. Თქვენ არ გინდოდათ ესე მომხდარიყო, ამ პიროვნებას რო უყვარხართ, ეს თქვენი ბრალის სულაც არ არის. ეს პიროვნება ფიქრობს თქვენზე და გიგზავნით თქვენ ენერგიებს, გესმით? რაზედაც ფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც. ასეა ეს პიროვნება, თქვენზე ფიქრობს, თქვენ გიგზავნით ამ ენერგიებს. თქვენ პატივს სცემთ ამ ადამიანს, პატივს სცემთ, მნიშვნელოვანი პიროვნებაა თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, ეს პიროვნება რომ არ იყოს თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ბევრი დაგაკლდებოდათ. მიუხედავად იმისა, რომ მასთან არაფერი ურთიერთობა არ გაქვთ, მხოლოდ შეიძლება ითქვას ალბათ საუბრები, მეტი არაფერი. აი საუბრებიც კი გაბედნიერებთ თქვენ. ეხლა ვნახოთ, შევხედოთ აბა როგორ ჩანს თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი, თქვენი პირადი საკითხები, თქვენი კარიერული წარმატება როგორ ჩანს და თქვენი ჯანმრთელობა. საუბარია ქალბატონებზე, რომელთაც არც мама, არც ქმარი ყავთ და არც საყვარელი. თუმცა ადრე ყავდათ საყვარელიც და არა მარტო ერთი და მეუღლეც. ხო, ნახოთ ახლა თქვენ ცხოვრებაში, პირად ცხოვრებაში, მომავალში რა ხდება. აქეთკენ ესე გავაკეთოთ, პირადი ცხოვრება. ეს. აქეთკენ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. და კარიერა აქეთ. კარიერაც აქეთ. აი ესე. პირადი, მომავლის პირადი საკითხები, მომავლის ჯანმრთელობა და მომავლის კარიერა აგერ. ნახოთ ახლა და მოდით კიდევ მეოთხეც დავსვათ, მეოთხე ცენტრში თქვენი დასახული მიზანი. თქვენი დასახული მიზანი, რაც თქვენ გულით გინდათ, სამომავლოდ ნახოთ. თქვენი დასახული მიზანი, სამომავლოდ ნახოთ. აი ესე. აბა შევხედოთ ახლა თქვენი პირადი საკითხები მომავალში. მომავალში თქვენი პირადი საკითხები ჩანს აქ. სავარაუდოდ აქ ჩანან თქვენი შვილები, ქალვაჟი, ხოლო რაც შეეხება მამაკაცის თემას, ის უკვე ისტორიას ჩაბარდა. თქვენ აღარც გსურთ და იცით რა არის, უკვე დაკომპლექსებული ხართ, სურვილიც არ გაქვთ. სურვილი არ გაქვთ, რომ ქონდეთ აი ესეთი ინტიმური პირადი ურთიერთობა, ინტიმური ურთიერთობა მამაკაცთან. არ გინდათ, არ გსურთ, იმიტომ რომ უკვე თითქოს მოელით მამაკაცისგან რაღაცა ცუდს, იცით, და აი ეს ხალის გიკარგავთ. აქ ჩანს პერსპექტივა, სხვათა შორის პერსპექტივა ჩანს, რაღაცა ბედნიერი შანსის, თითქოს ბედი, თითქოს ბედი ჩანს რაღაცა. ნახოთ აბა შევეკითოთ, რამდენად გამოიყენებთ თქვენ ამ შანსს. აბა ნახოთ, ბედის შანსი, ბედის პერსპექტივა, ბედის გახსნა. ნახოთ. არა, არა, შემოკარგო. არა. არა, აი აქ ჩანს, რომ თქვენთან სიყვარულის თემა დაიხურა, დახურულია, როგორც ასეთი. და რაც შეეხება აი აქ და ეს კიდე ამოვიდა ცხრიანის კვერთხები, ეს არის შიშის ფაქტორი. შევიდე თუ არა ურთიერთობაში და თქვენ ამბობთ, რომ არა, აღარ მინდა. აი ესე. ანუ ექსპერიმენტები დაასრულეთ თქვენ, გესმით? აი რაღაც ისეთი კარტები ამოვიდა, ექსპერიმენტები თქვენი მხრიდან არ დასრულებული. შემდეგ აქეთ იყო, აქეთ რა იყო? ჯანმრთელობა იყო. აი აქეთ ჯანმრთელობა, თქვენი სამომავლო ჯანმრთელობა ნახოთ. თქვენი სამომავლო ჯანმრთელობა, აი ესე. ჯანმრთელობის პრობლემა თუ გექნებათ, ეს იქნება მხოლოდ რაიცით
Scăsta balansi, roța irhueva, ho, meori nahevari roța calzargaus, ai androsi ce înscholmetaus nevrozuloba, emoțiuroba, tremlebi, sensitiuri, hasiati, alaza eseti, romantiuli, razneret ai amoget irebat holme, titkos sakutar tavs dast irit, titkos clebat gulit quensahal gazdobaze, gazult lebze. Nu, e hlața halgaz da hart, magram gazul slepse da, i cit rogor slepse rom, ai gonivrulat verga moi renet. Tumca, tumca, tkorum git hot adamien mai, rom da brunos adamien mai slebi, rogor gaiulidit, albat et hodit rom, ise vise. Șeliba eset sihos. Ise vise gavlid, gavlid, arabe zarșe utsuleti. Șeliba eset sihos pasohi. Modit nahot ehlam. Tumca survili gavt, handahan zalendidi survili gavt rom, ai. Հացնայրատ ձլիերիս կեսից արմումատ գենելի, մամակ ացիր ումլթանաց հատքոնդա գրծնոբա գեկրիմատ գենետ ռեպատ խանդախան այս գրծնոբա, սերիուզուլի գրծնոբա սիղբարուլի ասացքվի է, մագրամ արմոդիս, Ase tu ise ca milioneri arhart, magram oșunt hoși, gamoi mușavept imdens, rom ait kven, gmakopili hat, zalien gargat, gmakopili. Aris pirovne baromit gitual toalept. Savaraudot es opilia, opili meuhle. Gitual toalept. Es aris, rogori pirovne baicit, civi mama gaci, Romelsa tavisi ცხოვრება არ გააჩნია. Მას ეგონა რომ რაღაცნაირად აწყობდა თავის ცხოვრებას. თქვენს გარეშე, თქვენს აი თქვენგან წასული ეგონა რომ აწყობდა და გვერდით ეყოლებოდა მოცქრიალე ქალბატონი სამზარეულოში მოცქრიალე ქალბატონი ესე მიართმევდა მოართმევდა, მაგრამ არა. ის არის დღეს მარტო. მარტოა და სხვათაშორის გული წყდება ამ ყველაფერზე, როგორც ეგონა, ისე არ არის მისი ცხოვრება. Ai ac, vid odirom, ce metoda, ehlei scatime, ce metoda, magram, pelas, tavisi arcevani, acus. Am pirovnebam, aircia, eseti, tavisi, horubis, ais cursi. Da, na hot, ehlei, tkveni, ceana picri, samo, m-a vlut, tkveni, ceana picri, na hot. Tkveni, ceana picri, ac, ceans, zilte, da, tkveni, picri, biaris, triare, tkveni, geamtelo, bizirguli. Titkos su shishi gaqt ro ragatsa gemartebat. Shishebi gaqt ro ragatsa gjirt. Ais tavidan unda amoikdot, imito ro chveni fikrebit vizidavt imas risits gveshinia. Gesmit da amiton tkveni fikrebi shetsvalet pozitivit. Tkven khart jamrteli, tkven khart kargat ro samqaro zrunavs tkvenshi jamrtelobas, gesmit tkven khart energiuli, ais utkharet sakutar tavs da ais shishebi gandevnet. Da su gaqt ekimis imedi ro ekimi gishvelit. Da, nebet ekim savis. Qvelaze kargi ekimi, chven vart chveni sakutari tavistvis. Qvelaze kargi ekimi. Da garda amisa, qvela avantqopoba, nu avantqopobebis umravlesoba satavis xebulobs chvens azrovnebashi, chvens tvinshi. Tu tkven da gaakontrolebt tkvens fikrebs. Tu tkveni fikrebi ikneba pozitivuri. Tkveni sxeulis ikneba jamteli. Imito ro chvens fikrebzia damokidebuli chveni bioveli, chveni mentaluri, chveni eteruli sxeuli. Tu chveni eteruli sxeuli aris jamteli jansaghperebshi, mashin chveni sxeulits datsulia qovelgvari avantqopobisagan. Asero es zalien mishnolovani sagetkhia. Tkveni azrebi akontrolet chemokargebo. Qoveltvis kondet kargi, ketili, pozitiuri azrebi. Qoveltvis dilit rom adgebit. Gaiqimet sarkis inashi dadekit da gaiqimet gauqimet sakutar tavs da im ganqobit unda gadadgat nabijebi rom ai qvelaperi kargat ikneba rom is dghe romel dghes gatendeba kho rom is dghe ikneba bedinerebis momtani tkventvis pozitivis momtani tkventvis ase ro chemokargebo tqilat ar vambob rom chveni tskhorebis rejisorebi chven tviton vart chveni ganqobit vkmnit chvens qoveltghiul dghes chvens tskhovrebas es unda gaxsovdet da vnakhot bolosa bolos tkven sami arkanis informatsiit rogo khedavt momavalshi ai am ragatsa problemebis gareshe ziritadat ekhla problema gchans ra
საკუთარ ჯანმრთელობაზე ფიქრი. ძალიან გეშინიათ დაღუპვის, ძალიან გეშინიათ სიკვდილის. სიკვდილის ყველას გვეშინია, მაგრამ თუ ადამიანი რწმენაშია, თუ ღვთის რწმენაშია, თუ უფალი გწამთ, მაშინ სიკვდილის აღარ გეშინება, გეშინიათ, აღარ შეგეშინდებათ. რატომ? იმიტომ რომ უფალი ყოველთვის ჩვენთან არის, გესმით? განსაკუთრებით მაშინ, როცა ჩვენ გვიჭირს, ყველაზე ახლოს არის და ჩვენ გვაკვირდება. და ზუსტად იმ დროს გამოგვიწვდის ხელს, როცა უკვე არაფრის იმედი აღარ გვაქვს, გესმით? და ამიტომ გწამდეთ ღმერთის, ხალხო, გწამდეთ, ილოცეთ თქვენი სიტყვებით, ესაუბრეთ სამყაროს. ესაუბრეთ, სამყარო იგივე ღმერთი. ხო, მოკლედ აი ესე. გაგვიგრძელდა ისევ საუბარი და ვნახოთ სამი არკანი, როგორ ხედავთ თქვენ. მამაკაცი, მამაკაცი, რომ ვიღაცაზე გაიგებთ ცუდ ამბავს, მამაკაცზე. მამაკაცი გაიგებთ ცუდ ამბავს და ძალიან გეწყინებათ, ძალიან. ეს იქნება როგორც არ ვიცი პირდაპირ დიდი დარდი და დიდი სევდა. აბა ნახოთ. აი აქ ჩანხართ, ნახეთ. აქ ჩანხართ თქვენ სულ რაღაცა წარსულის ფიქრებში. ჩაციკლული, წარსულზე ფიქრობთ, სულ წარსულზე ფიქრობთ და თქვენს ავადმყოფობაზე. Ну, რაც გაქვთ. Აქ არ ჩანს სერიოზული ავადმყოფობა, აქ ჩანს მხოლოდ ემოციური ბრჭყალებში ავადმყოფობა. ბრჭყალებში. ემოციური ავადმყოფობა არ არსებობს, ემოციური მდგომარეობა არსებობს, მაგრამ თქვენ იმდენად ართულებთ, რომ აი ავადმყოფობაში გადაგაქვთ უკვე აი ეს ფიქრები. აქ ჩანხართ თქვენ ორიანის კვერთხებია. წინ გაქვთ, ესე იგი, წინა კვერთხი, რომელიც არის მომავლის, გაქვთ პერსპექტივა ძალიან კარგი, სიკეთე, კარიერა, ბიზნესი, სიკეთე, გამოჯანმრთელება, პოზიტივი, დიდი წარმატება, მაგრამ არა, არა. უკან იყურებით, უკან, უკან, სადაც არის ძალიან ისეთი პრობლემური თქვენი წარსული, ძალიან არის, სადაც არის სულის ტკივილი, აი ეს. აი ეს ტრიალებს თქვენს გონებაში, აი ეს ფიქრები. სამიანის კვერთხები ამოვიდა, იარეთ წინ. იარეთ წინ, ნუ ჩერდებით, უკან ნუ ტრიალდებით, უკან ნუ იყურებით. ზღაპრებიც არის ესეთი ძველი ქართული, თუ არ ვიცი, ძველი ზღაპრები, რომ იარე წინ, ესეთი პირობა აქვს, ვთქვათ, ზღაპრის გმირს. წინ იარე, უკან თუ მიიხედავ, შენ დაიღუპები. გესმით? ესეა, უკან ყურება, უკან ცქერა ადამიანს ღუპავს, იმიტომ ეს ფაქტიურად აჩერებს ცხოვრებას. ვიაროთ წინ. წინ მომავლისკენ, მომავალი ჩვენს ხელთ არის. თუ წარსულმა დაუშვათ, გვიმტყუნა და წარსულმა გული გვადგინა და ისეთი არიყო, როგორიც ჩვენ გაგვეხარდება, რამდენად ჩვენ გამოცდილებაც ავქონდა, რომ ჩვენ შეგვექმნა ჩვენი ცხოვრება ისე, როგორც ჩვენ გვინდოდა. ამიტომ ჩვენს ხელთ ხომ არის მომავალი, ხო? იმ გამოცდილებებზე რაღაცა ჭკუა გონება ხო შეგძინა ამ გამოცდილებებმა. შევქმნათ ჩვენი ხვალინდელი დღე, ზეგი, ზეგინდელი დღე, მაზეგ, ჩვენი მომავალი. უნდა შევქმნათ ჩვენი მომავალი ჩვენი სცენარის მიხედვით. უნდა დაიწეროს ჩვენი მომავალი ჩვენი სცენარის მიხედვით. მოკლედ დავიღალე. ამდენი საუბრით ხანდახან როგორ შევიჭრები ხოლმე როლში. დიდი მადლობა ჩემოკარგებო. ესე იგი, გაიშალა ტარო საჯაროდ ქალბატონებზე, რომელთაც დღესდღეობით არც ქმარი ყავთ, არც აყვარი. მოკლედ მამაკაცი არ ყავთ გვერდით. და სხვადასხვაშორის შეიძლება არ ამბობენ, მაგრამ დიდი სურვილით სურთ, რომ გვერდით ყავდეთ სასურველი მამაკაცი. აი ესე, რომლის ნახვაც და მონახვაც ძალიან რთულია. არ არის ადვილი ისეთი, როგორიც ჩვენ გვინდა. სამწუხაროდ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მისმენდით და დარჩით თავიდან ბოლომდე. გამოხატეთ თქვენი მადლირება, შეაფასეთ ეს ვიდეო საჯარო გაშლა, მოიწონეთ, დალაიქეთ, თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესურვება ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-43. ვიმეორებ, 599-577-43. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ.
გავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან ორაკული, რომელიც გნებავთ. Გავშალოთ და გავიგოთ რა ხდება თქვენთან, თქვენს ცხოვრებაში. Რა ხდება, რას გთავაზობთ ტარო, ხო? Რას გთავაზობთ სამყარო? სამყარო გვესაუბრება ტაროს ენით. Აი ასე. 5-9-9-5-7-3. Minda gisurot jamrteloba, bedinereba, kargat qopna da khtvis shetsemna khonodet. Momaval shekhvedramde.